გამარჯობა პატივცემულო მაყურებელო, გამარჯობა მებრძოლებო, გამარჯობა გიგა. Smack my bitchosთვის, smack my bitcho apისთვის მზად ვარ. მეგობრებო, გიგას მე მთელს გამას გუნდს განსაკუთრებით მაჩმეიკერებს და გრიზლის. კიდე ამდენი არ უნერვიულია მთელი გამას ისტორია. სერიოზული განცდები მოგვიწია, როგორც მოგეხსენებათ, 12 ბრძოლა უნდა ყოფილიყო თავიდან, თუმცა ბევრი ასე ვთქვათ, ცვლილებების მერე ჩვენ მაინც შევძელით და ეს ივენთი მაინც ჩატარდება. ამიტომ გველის უმაგრესი ბრძოლები წინ და რაც თავარია 25,000 ლარიანი გრან-პრი შედგება გრან-პრის ფინალი 62.5 კილოგრამში, სადაც ტყვია გაუნტარის სადის დაეტაკება. გველის უკვე ხვალ. მზად ხართ? მე მინდა უღრმესი მადლობა გადაუხადო ყველა ჩვენს მხარდამჭერს, დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, უპირველეს ყოვლისა გამატივიზე, ვინც ლაივში გვიყურებს ახლა, რა თქმა უნდა უღრმესი მადლობა ჩვენს YouTube მაყურებელს და დიდი მადლობა ჩვენს სპონსორებს. სხვათა შორის ჩვენი პრეს-კონფერენცია შესანიშნავი პლატფორმაა და თუ ხართ დაინტერესებული რომ 10,000-ობით და ხანდახან 100,000-ობით ნახვაც თქვენმა ბრენდმა მიიღოს, მოგმართეთ. ნუ შეგსხვებათ. მაშასე. სადوار. მზად ხარ? კი ბატონო. აღარ გავწელოთ. მაშასე გამოაცხადებ პირველ წყვილს 70 კილოგრამ წონით კატეგორიაში. მე ვიხმობ თორნიკე განგსტა ციკლაური. თორნიკე გვიფიქსირებს სულ 67 კილოგრამს და 500 გრამს. აპლოდისმენტები მეგობრებო. ჩაიწია იქით? ბოდიში, სწორად იდექი. ეს მე აურიე. თორნიკეს მეტოქე. ნიკა ოხანაშვილი. ნუ დაგვიმტრია სასწორი ნიკა. 69 კილოგრამი და 700 გრამი, წონა ჩაბარებულია მეგობრებო. მაშასე. თორნიკე ციკლაური, ნიკა ოხანაშვილი. აპლოდისმენტები მებრძოლებს. კამერებისკენ ბიჭებო. გავაცილოთ აპლოდისმენტებით. მეორე ბრძოლა ჩატარდება 56 კილოგრამამდე. და მე ვიხმობ საბა კვიჟინაძეს. საბა გვიფიქსირებს 56 კილოგრამს ზუსტად. აპლოდისმენტები მეგობრებო. საბას მეტოქე ბეკა ჭინჭარაული. ბეკა გვიფიქსირებს 56 კილოგრამს და 450 გრამს. სუმცირე დარღვევით, თუმცა წონა ჩაბარებულია. პირისპირ ბიჭებო. კამერებისკენ. კი ბატონო. აპლოდისმენტებით გავაცილოთ ბიჭები. შემდეგი წყვილი.
არა, უფრო მძიმე 76 კილოგრამამდე. და მე ვიხმობ პირველ მებრძოლს მერაბ ტარზანა იაშვილი. მერაბი აფიქსირებს 78 კილოგრამს და 450 გრამს. მაქსიმალური დარღვევით, თუმცა ლეგიტიმური. წონა ჩაბარებულია. მაყურებელს მოახსენებ, რომ ასეთი დარღვევით მერაბი სამივე რაუნდს მინუს ქულით დაიწყებს. მერაბის ოპონენტი ვახო ხვიჩავა. ვახო გვიფიქსირებს 75 კილოგრამს და 900 გრამს. წონა ჩაბარებულია. დაიძაბა სერიოზული გაცვლები გველის ხვალ ამ ბიჭებისგან. მერაბი იაშვილი, ვახო ხვიჩავა. ტარზან როგორ ჩემპირდი, დაიყვირე ერთი. შემდეგი ბრძოლა აბსოლუტურ წონით კატეგორიაში. ბრძოლას მონატრებული გრიზლი ანდრი ბესტავაშვილი. ანდრი გვიფიქსირებს 131 კილოგრამს. წონა ჩაბარებულია, აბსოლუტურ ლიმიტი არ აქვს. ანდრის მეტოქე, რომელმაც გადაარჩინა გრიზლი ტყეში წასვლისგან. გიორგი ხრიკული. გიორგი გვიფიქსირებს 108 კილოგრამს. წონა ჩაბარებულია. შესანიშნავი ანდრი ბესტავაშვილი, გიორგი ხრიკული მეგობრებო. გავაცილოთ აპლოდისმენტებით ეს უზარმაზარი ხალხი. პირველად გამოჩნდა გიგა პატარა. ეთილი, გავიწიოთ ცოტა წინ, იმედია ეს რინგი არ მოუჭერთ. წავიწიოთ ცოტა წინ და შემდეგი ბრძოლა შედგება 76 კილოგრამამდე წონით კატეგორიაში. და მე ვიხმობ პირველ მებრძოლს იმრან ტერვაევი. იმრანი გვიფიქსირებს 74 კილოგრამს და 350 გრამს. წონა ჩაბარებულია ზაპასით. იმრანთან რინგს გაიზიარებს ვალე გორილა ხოჩიაშვილი. გორილა ზუსტად გვიფიქსირებს 76 კილოგრამს. წონა ჩაბარებულია ორივე მებრძოლის მიერ დარღვევების გარეშე. სერიოზული ბრძოლა გველის ხვალ სისასტიკით ახსავსე. აპლოდისმენტები მეგობრებო, იმრან ტერვაევი, ვალერ ხოჩიაშვილი. ეს ბრძოლა ჩემი პირადი პროგნოზებით არის ერთ-ერთი პრეტენდენტი საღამოს ბრძოლაზე.
საღამოს ბრძოლის ბონუსზე მეგობრებო. და მე ვიხმობ პირველ მებრძოლს. ეს ბრძოლა ჩატარდება 65 კილოგრამ წონით კატეგორიაში და პირველი მებრძოლი დათა კოშმარი მუშკუდიანი. დათამ დაგვიფიქსირა 64 კილოგრამი და 500 გრამი წონა ჩაბარებულია. დათას მეტოქე ნიკა სუხიშვილი. ნიკა გვიფიქსირებს 63 კილოგრამს და 500 გრამს. ორივე მებრძოლმა კარგი запаსი ჩააბარა წონა. პირისპირ ბიჭებო. დათა მუშკუდიანი, ნიკა სუხიშვილი მეგობრებო. აპლოდისმენტები ამ ორ მებრძოლს. კიდევ ერთხელ აპლოდისმენტებით გავაცილოთ ჩვენი მებრძოლები. მაშასე 25,000 ლარი. ეს უზარმაზარი ჩეკი. დამეხმარე გიგა ვერვერები. მაგრამ დარწმუნებული ვარ იმ თანხას, რომელსაც გრან-პრის ჩემპიონი ხვალ სახში წაცულწულებს, ადვილად მოერევა. მე მგონი კაი მოტივაციაა ჩვენი ბიჭებისთვის 25,000 ლარი. მაშასე გრან-პრის ფინალი 62 კილოგრამში. მე ვიხმობ 65 კილოგრამის 65 კილოგრამ წონით კატეგორიის მოქმედ ჩემპიონს ბაქარ გელენიძეს. ჩვენი სადისტი ბაქარი ზუსტად გვიფიქსირებს 62 კილოგრამს და 500 გრამს. აპლოდისმენტები მეგობრებო. და ბაქარი სტანინგს გაიზიარებს ლევან ტყვია გაუნტარი იანკოშვილი 65 კილოგრამის ჩემპიონი. ლევანი აფიქსირებს 61 კილოგრამს და 400 გრამს. запаსი ჩააბარა ასევე ლევანი მწონა. მაშასე მესამეჯერ მეგობრებო უკვე 25,000 ლარისთვის უკვე შიშველ მუშტებზე ეს ორი ბუნდერადი მებრძოლი დაედაგება ერთმანეთს. ტყვია გაუნდარი სადისტის წინააღმდეგ მესამეჯერ გვაჩუქებენ ამ ტესტოსტერონის ზეიმს და ერთხელ და სამუდამოდ გავარკვევთ თუ ვინ არის ჩემპიონი და უძლიერესი ამ ორ მებრძოლის შორის. გამა smack my bitch up გელით ყველას 21 ივნის 9 საათზე გამას fight hall-ში ქსნის ორ ნომერში უმაგრესი შეჯიბრი გველისხვალ. ეს იყო მეგობრებო ჩვენი აწონვები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მხარდაჭერისთვის. გაგვიზიარეთ თქვენი აზრი კომენტარებში, მესიჯებში, დალაიქეთ ვიდეო, გააზიარეთ, დაუჭირე გამას მხარი. ჩვენ ეს ტესტოსტერონის ქართული ზეიმი საქართველოს ფარგლებს უნდა გადავაცილოთ.